თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურში გამარჯვებული ტყიბულის მუნიციპალიტეტის ახალი გამგებელი რობიზონ გვენიტაძე კანონით გათვალისწინებული უფლებამოვალეობის შესრულებას დღეს დილიდან ოფიციალურად შეუდგა. პირველი სამუშაო დღის დაწყებამდე ის მშობლების საფლავზე მივიდა. მანდედის ტატიანა ბოჭორიშვილის წინაშე, რომელსაც განსაკუთრებული ადგილი უჭირავს მის ცხოვრებაში, ფიცითად, რომ მის სახელს არასოდეს შეარწმუნს და მუდამ იღვაწებს ქალაქის საკეთილდღეოდ. მან საფლავის ქვაზე ამოტვიფრული ის ეპითეტიაც წაიკითხა, რომელიც დედას გარდაცვალების დღეს დაუწერა. თუ რაიმე გამაჩნია წმინდა და ვალდებულება ამ ქვეყნიული, ყველაზე დიდი ვალდებულება გამაჩნია ჩემი მშობლების მიმართ, განსაკუთრებით დედის მიმართ. პირველი დღე იმიტომ დავიწყე, რომ ფიცი უნდა დავდო და ჩემთან კიდე გავისაუბრო და დავდო ფიცი, რომ მის სახელს არ შევარცხვენ და მის ამაქს გავაათმაგებ და გავაასმა. ამას პირდები ჩემ საყვარელ ადამიანებს, ვინც მე მხარი დამიჭირდა, ვინც მე არ დამიჭირა, იმ ხალხსაც. ეს ეპიტაფიაც მე დაწერე, რა ჩემზე როცა გარდაიცვალა. ესე ჩინახის სანიმიშო მოქალაქეს და ჯარისკაც. ვალმოხტი მეუღლეს და დედას. დიდი როლი ჰქონდა ჩემ ცხოვრებაში აბსოლუტურად და მზრდიდა როგორც ლიდერი. აი ესე ბავშვობიდან ბაღიდან ყოველგვარი მზრდიდა როგორც ლიდერი და პასუხისმგებლობის ქვეშ. ლიდერობა არ არის კეთილწყობა, ლიდერობა არის პასუხისმგებლობა. და ვიყავი ყოველთვის პირველ ხაზზე და დღესაც ესე მომიწია, დედის წერემ ასე განაგო ჩემი დედი, რომ ესაც პირველ ხაზზე. ტატიანა ბოჭორიშვილი ეს ქალბატონია, რომელსაც მე ალბათ სიცოცხლის ბოლომდე ვეტრფი და მინდა რომ სწორება გქონდეს დედისკენ. ესაც მამა უყურებდა ამას იმ კუთხით, რომ როგორმე ნაკლები დავით არაბა მქონოდა სამსახურეობრივი მოვალეობების და ვალდებულების. ამისნით ახლა ვეტრონშენის უფროსობაზე არ მამაჩემს გოგიცხა სიმართლე ნაღად არ გამხდა. არა გავარჩვით ამ ყველაფერი უფლისნება. მე მაინც ესე ვფიქრობ. ჩემი ტყიბულში დაბრუნებაც უფლისნება, იმ არჩევანის გაკეთება ადამიანების ჩემს მისამართ უფლისნება იყო და ფიქრობ, რომ ჩემი მომავალი საქმიანობაც უკავშირდება უფალს და მისი განგების ქვეშა ვარ ყველა აბსოლუტურად და მე ვცდილობ, რომ ერთ-ერთი მოკვდავთაგანი აღიაროს და აღიარებინოს და ვიზრუნებ, რომ ყველაფერი კარგად იყოს. მოგვიანებით რობიზონ გვენეტაძე ტყიბულის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში მივიდა, სადაც მან ილოცა და უფალ შემწეობას თხოვა უაღრესად რთულ და საპასუხისმგებლო საქმეში. პირდაპირი წესით არჩეული გამგებელი პირველ სამუშაო დღეს სამსახურში მუნიციპალური ტრანსპორტით მივიდა. სამუშაო კაბინეტში მას ყოფილი გამგებელი თემურ ჩუბინიძე დახვდა, რომელმაც ახალ გამგებელს წარმატებები უსრულა მუნიციპალიტეტში მიმდინარე და მომავალში განსახორციელებელი პროექტები გააცნო და უფლება მოვალეობები გადააბარა. აბსოლუტური საქმე იქნება ბევრი დაწყებული, ის თქვენ იმის შესახებ ბევრი დასაწყებია, ეს ყოველდღიური სამუშაო იქნება ამ პროექტებთან დაკავშირებით. ლეგიტიმაცია მეტი აქვს, რა თქმა უნდა, ბატონ რობინსონს და მე მას უსურებდი წარმატებებს. აქ სამუშაო ბევრია, გასაკეთებელი ბევრია. 1000 ენის მიმტან მომტანია, მაგრამ ჯობია, რომ რაც არის დასახული მიზანი, ბიზნესკენ იარო, სუფთად, ნამუსიანად, მიზანმიმართულად და მერე ეს ყველაფერი დაილექება, დაიწყდება და საქმე შედეგი დარჩება სახეს. რობიზონ გვენეტაძე ამ დღეს ადმინისტრაციულ შენობაში გამგეობის თანამშრომლებსაც შეხვდა. თანამშრომლებს ახალი გამგებელი თემურ ჩუბინიძემ წარუდგინა. შეხვედრა გაცნობითი ხასიათის იყო, სადაც რობიზონ გვენეტაძემ მომავალ გეგმებზე ისაუბრა. მან ადმინისტრაციულ აქტივთან თანამშრომლობის სურვილიც გამოხატა. პირველი სამუშაო დღის შემდეგ შთაბეჭდები დამაკმაყოფილებელია, მე ვიგრძენი, რომ ზერაში, ადამიანების ზერაში, რომ ადამიანებს გაუქრათ შიში მომავლის, რადგანაც უთხარი ჩემი მიუკერძეულობის შესახებ, ქართული ნათლი მამობის აკვეთის შესახებ, იმიტომ რომ ახლა აქ წინა პლანზეა აბსოლუტურად ტყიბულის ინტერესი, საქმის ინტერესი და პროფესიონალიზმი. ამიტომ ადამიანები, ვინც ამ თვისებებს ფლობენ,
დარჩნებიან თავიანთ ადგილებზე და შეიძლება დაწინაურდნენ კიდევაც. მაგრამ ადამიანები, ვინც ხელფასის მოლოდინში ატარებენ მხოლოდ თვეებს, იმ ადამიანებზე ჩვენ უარი უნდა თქვათ. იმიტომ რომ ჩვენ იმის ფუფუნება არ გვაქვს, რომ ბიუჯეტი დავხუნძლოთ არამიზნობრივი ხარჯებით. ერთ-ერთი ნახევარია ბატონო თემური ხელმძღვანელობს რაიონს და მე გასწრებული ვარ ბევრი პროექტს, სერიოზულ პროექტს, რომელიც მისი გამგებლობის პერიოდში დაიწყო. და დღესაც მიმდინარეობს. დღემდეც, ამ წუთამდეც, როცა ჩვენ საუბარი ქონდათ მიშიგუშით ტელეფონზე, სადებოდ სამუშაო ობიექტზე იყო და იქიდან მესაუბრებოდა და ეს მიმაჩნია რომ სწორი მიდგომა ხელმძღვანელის საქმისადმი დამოკიდებულებაში და მე მინდა განვაცხადო თქვენთან და შევხვდი დღეს გამგეობის წევრებს, თანამშრომლებს და უთხარი რომ ამ მემკვიდრეობითობის პრინციპს მე მხარს უჭერ. გამოხატავ ჩემ პატივისცემას, რაც გაკეთდა და გამოხატავ იმ სურვილს და ამბიციას, რომელიც მე გამოჩნია, რომ მე გავაგრძელო და გავაკეთო. ახალმა გამგებელმა ასევე ნდობისა და მხარდაჭერისათვის მადლობა გადაუხადა მუნიციპალიტეტის მოსახლეობას და ყველა იმ ადამიანს, ვინც მასთან ერთად იბრძოდა გამარჯვებისთვის, მათ შორის იმათაც, ვინც თვითმმართველობის არჩევნებზე მხარი არ დაუჭირა. ცოტა ადრეც მინდოდა გავამეხადა ჩემი მადლიერება ადამიანების მიმართ, ვინც მე მხარი დამეჭირა. და მადლობა მეთქვა იმ თანადგომისთვის, ქართული პარტიის მხარდამჭერებს, აქტივისტებს, კოორდინატორებს, უგნისუფროსებს. ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე უცნაური, ყველაზე არაორდინარული 6 თვე გავატარე მე მასთან. უზარმაზარი გამოცდილება შევიძინე საარჩევნო, რაც ეხება საარჩევნო გარემოს, იმიტომ რომ მე ამ საკითხში დილეტანტი ვიყავ. ეხლა კარგად ვარ წარმოდგენილი, რას ნიშნავს არჩევნები და კარგად ვარ წარმოდგენილი იმ ადამიანების იმედი, იმ ადამიანების მხარდაჭერა, რომელთაც მე გამომიცხადეს მხარდაჭერა და ვალდებული ვარ, რომ ჩემ პროგრამაში მოცემული ყველა პუნქტი, აბსოლუტურად ყველა პუნქტი შევასრულო და დღეს ვუთხარი მე გამგებლობის თანამშრომლებს მადლობა არამარტო მათ, ვინც მხარი დამეჭირა და ეხლა ქალაქის მასშტაბით იმათაც, ვინც მხარი არ დამეჭირეს, რომ დაუსაბუთებ ყველას, რომ სწორი არჩევანი გააკეთა ქართულმა უცნობამ და ქართული უცნობის მხარდაჭერებმა, როცა შეაჩერეს კონტაზის კანდიდატურაზე თავიანთი მოსაზრება. დიდი მადლობა ჩემ ტყიბულელებს, დიდი მადლობა ყველა იმ თემის წარმომადგენლებს, რომელ სოფელშიდაც მე ვიყავი და ეს მე მავალდებულებს, რომ ჩემი მაქსიმალურად ყველა ფერი, ინტელექტუალური, მატერიალური, სულიერი, გონებრივი, ყველაფერი მიმმართო იმ ადამიანებისკენ, ვინც მე ნდობა გამომიცხადა. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ტყიბულელებს. ვიწყებ ტყიბულელების სამსახურში ყოფნას. პირველი დღეა. ჩემთვისაც უცნობია და ტყიბულსაც უცნობია.